მოგესალმებით. დღეს კვირის აქცენტში სამცხე-ჯავახეთის ისტორიული მუზეუმის იმ ექსპონატებისა და სამეცნიერო ბიბლიოთეკის შესახებ ვისაუბრებთ, რომელიც მესამე წელია უნივერსიტეტის მეორე კორპუსის სარდაფშია გამოკეტილი. მე თამუნა უჩიძე ვარ და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ცირა მესხიშვილი და ახალციხის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი გელა დემეტრაძე. საქართველოში გასულ კვირას მუზეუმების კვირეული აღინიშნებოდა. ამ მიზეზით საქართველოში ყველა მუზეუმში შესვლა და დათვალიერება უფასო იყო, ასე იყო ჩვენთანაც. თუმცა სამწუხაროდ ახალციხეში დამთვალიერებელს ჩვენი ექსპონატების ნაწილი არ უნახავს, თუ რატომ სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებთ დღეს ჩვენ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სამწუხაროდ გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე მუზეუმის დირექტორმა ქალბატონმა ციური ლაფაჩმა უარი გვითხრა. ბატონგალა, თქვენგან რომ დავიწყოთ, ახალციხის ციხეზე სამშენებლო სამუშაოები 2012 წელს სწორედ მაშინ დაიწყო, როცა თქვენ იყავით გამგებელი და სწორედ თქვენ დროს მოხდა ის, რომ უნივერსიტეტის ექსპონატებიც და სამეცნიერო ბიბლიოთეკაც უკაცრავად მუზეუმის დიახ მოათავსეთ უნივერსიტეტის მეორე კორპუსში. მათი ნაწილი ამოტანილია, გამოფენილია, თუმცა დიდი ნაწილი განსაკუთრებით სამეცნიერო ბიბლიოთეკის ინახება ისევ უნივერსიტეტის სარდაფში. რა პირობით გადაიტანეთ მაშინ ეს ლიტერატურა და როდის ან სად უნდა დაგებრუნებინათ ისინი? მოდი ვთქვათ, ასე გადავიტანეთ, არა, ჩვენ მოვეხმარეთ გადატანაში, იმიტომ რომ სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს დაინგრა ორივე ადმინისტრაციული შენობა, რაც მაშინ მუზეუმის ტერიტორიაზე იყო განთავსებული და რომელშიც იყო განთავსებული ეს ექსპონატები და ეს ბიბლიოთეკა და ის სამეცნიერო ნაშრომები, რაზეც თქვენ ამბობთ. აუცილებელი გახდა მთლიანად ამ ექსპონატების და ამ ბიბლიოთეკის და ნამუშევრების გადატანა სადმე და მაშინ უნივერსიტეტმა დიდი თანადგომა გამოიჩინა, დაუთმო პირველი სართულის ნაწილი მუზეუმს და ჩვენ მუზეუმის ადმინისტრაციის თანამშრომლებს მოეხმარეთ საჭირო ტექნიკით, ასე ვთქვათ, მუშახელით, რომ მოხდარიყო ტრანსპორტირება, რომ მოხდარიყო მოკლე ვადებში და არ დაზიანებულიყო არაფერი. საკმაოდ ნორმალური კარგი პირობებია, როგორც მე ვიცი იქ. და რა ვადით, როგორ ეს რატომ არ იყო მაშინ ამაზე საუბარი, რომ აი რა ვადით გადაგქონათ? ან საერთოდ ვის უნდა ეფიქრა მაშინ, რომ სად უნდა დაებრუნებინათ ეს ლიტერატურა? ვიქრო ამაზე ყველაზე დიდი ყურადღება ალბათ გარდა იმისა, რომ იქ იყო სამუზეუმო ექსპონატები, იქ მეცნიერ თანამშრომლები მუშაობენ ძირითადად, რომლებიც მეცნიერულ მუშაობასაც აგრძელებენ, მოღვაწეობენ ასე ვთქვათ მეცნიერული კუთხით და ფიქრობ ამის შესახებ ყველაზე მეტი ყურადღება ალბათ, ну, რა თქმა უნდა, ჩვენ სადგურებრივ თვითმართველობაც დაუდგებოდით გვერდში, უნდა გამოიჩინა კულტურის სამინისტროს და განათლების სამინისტროს. კი ბატონო, აი თუ შეიძლება ამოვიკითხავ, ბიბლიოთეკის ნაბეჭდი ფონდი არის ჩვენთან 16.492 ეგზემპლარი, აქედან ქართულია 11.600 და უცხოურია 4.832 და საერთო წიგნადი ფონდი არის 11.516 ერთეული. ეს ქალაქისთვის და რეგიონისთვის ბატონო გელა, თუნდაც იმდენად უნიშნელო მასალაა, რომ თუნდაც აი თქვენ მაშინ ქალაქის გამგებელი იყავით და აი თქვენ რომ წარმოებინათ თუნდაც მოლაპარაკება კულტურის სამინისტროს და მინიმუმ გეფიქრათ მაინც ამაზე. შემთხვევაში მე არ ვაკნინებ არც იმ ექსპონატებს, არც იმ ბიბლიოთეკას, არც იმ მეცნიერ თანამშრომლების მუშაობას და შრომას, რასაც ისინი სწევდნენ ამ ხნის განმავლობაში, არავითარ შემთხვევაში. უბრალოდ ხო, პირადად მე ძალიან დაკავებული ვიყავი 2012 წლის ბოლოს, იყო რაბათის გახსნა, იყო რეგიონში სტიქია, რაშიც ძალიან ჩართული ვიყავით. შეიძლება ამის ბრალიც იყო, რომ ძალიან დაკავებული ვიყავი და დაუშვათ გამემართა კონსულტაციები კულტურის სამინისტროსთან და განათლების სამინისტროსთან, მაგრამ ანუ მოუცდელობით ხსნით ამას შეიძლება ითქვას და ნუ როგორი რაღაცა ის იმაში კულტურის სამინისტროს თანამშრომლები ჩართულები იყვნენ, მათ აღწერეს მთლიანად. ცენტრალიზებული იყო ეს და არა დაუშვათ კონკრეტულად ადგილზე არ წყდებოდა ფევრი რამე გელა ალბათ ეგრე ვფიქრობ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ რისი თქმა მინდა, რომ თავიდან აღწერეს ყველა ექსპონატი, ყველა ის თვითონ ცენტრალური მუზეუმის თანამშრომლები იყვნენ თუ კულტურული სამინისტროდან აღარ მახსოვს, მათ გადაწყვიტეს რომელი ექსპონატები უნდა გამოფენილიყო შემდეგ საგამოფენო დარბაზში. სამეცნიერო ბიბლიოთეკის დიდი ნაწილია ბატონო გელა. გადაწყვიტეს იმის მიხედვით, იმ ექსპონატების რაოდენობის და ასე ვთქვათ ვიზუალის მიხედვით უკვე ესპანელმა დიზაინერებმა მოარგეს ჯაყელების სახს, აი ეს ვიტრინები, სადაც უნდა გამოფენილიყო. სადაც ამჟამადაც არის დიდი ნაწილი ექსპონატების გამოფენილი. ეხლა მაგრამ სამეცნიერო ლიტერატურა საკმაოდ დიდი ოდენობა, ხო, ეს არ არის 1-2 ეგზემპლარი და საკმაოდ ღირებული. მესმის კი, მაგრამ ნუ პირველ რიგში აქცენტი აღებული იყო ახალციხის ციხეზე, იმისთვის რომ ეს იყო კომერციული პროექტი, მოდი ასე ვთქვათ, პირველ რიგში ძირითადი დატვირთვა მე
ეხლაც ამის მოხრება რო ძირითადად დატვირთვა უნდა იყოს ახალციხისის ტურისტებისთვის მისაზიდად, იმიტომ რომ რაც შეიძლება მეტი თანხა შემოვიდეს ჩვენს მუნიციპალიტეტში და მთლიანად რეგიონში. Ну, ехла самецниору библиотека და ის ექსპონატები და დაუშვათ თუ იქ ვიცი რომ ფართი არ ყოფნით მუზეუმის ადმინისტრაციის თანამშრომლებს იმისთვის რომ გააგზელონ ასე ვთქვათ მეცნიერული მოღვაწეობა. Ну, შევთავაზებდით რაღაც შენობას დაუშვათ კულტურის სამინისტროს ან განათლების სამინისტროს, ისინიც და გამოყოფდნენ ალბათ რაღაც ფინანსებს და ну, ქალაქში შეიძლება იგივე შრომის გაგზელება. დიახ, თუმცა მას შემდეგ რაც ნაციონალური მოძრაობა თვითმმართველობაშიც და შემდეგ უკვე მთავრობაში ჩაანაცვლა ქართულმა ოცნებამ ამაზე არავის უფიქრია, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ დღემდე ამ პრობლემის წინაშე ვართ. ქალბატონიცა, თქვენ ბრძანდებოდით მუზეუმის თანამშრომელიც, ასევე ბრძანდებით უნივერსიტეტის თანამშრომელიც და როგორც ვთქვით, წლები გაქვთ გატარებული ამ ფონდებზე მუშაობაში. როგორ ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანია ის მასალა, ექსპონატებიც და ის ფონდიც, რომელიც მესამე წელია უკვე გამოკეტილია უნივერსიტეტში? პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ არ ვიცი ჩვენ ჩემმა თაობამ ალბათ იცის რა, მე მინდა რომ ახალგაზრდებსაც უთხრა და ჩვენმა ქალაქელებმა გაიგო, რომ მე მუზეუმში მუშაობ 76 წლიდან. მუშაობდი 1976 წლიდან. როდესაც მე ჩავერიცხე პირველ კურსზე და ძალიან მინდოდა რომ მუზეუმში მიმუშავამდე დაუსწრებაზე გადავიტანე და მინდოდა პარალელურად მეცნიერი გამხდარიყავი. წარმოიდგინე 76 წლიდან 2004 წლამდე ვიმუშავე. დაახლოებით ეს არის 28 წელი. ეხლა ამდენად თქვენ კარგად იცით მოკლედ. ამიტომ მე თითოეული კენჭი, თითოეული ბალახი და თითოეული სუნთქვა რაც იყო იმ უნივერსიტეტის კედლებში, რა თქმა უნდა ძალიან კარგად იცი. ჩვენ ეს რეკონსტრუქციები რაც მოხდა, მე ხედავ აქ ერთ ესეთ როგორ ავთქვა მუზეუმის მიმართ ფაქტიურად იქნა იგივე დანაშაული ჩადენილი, მაგრამ ეს არ იყო შეგნებული დანაშაული, მე შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ სწორად ვთქვა გელამ, რომ გაიტაცა იმ არის, ეს არის კომერციული პროექტი, შემოსავალი უნდა ყოფილიყო, მაგრამ მე შევადარებდი ახლა თუ ის ექსპონატები არ გადარჩა საყტრისის დონის ტრაგედიას. და რატომ ახლა გეტყვით? ეს ექსპონატები 37 წლიდან მოიტანა კონსტანტინე გვარამაძემ, დიდი ივანეშვილმა, აგრო დაახლოებით 20000 ექსპონატი. აგებძანეთ 11000-18000 ციგნი და მე წინა ინტერვიუშიც გითხარით, რომ იქ არის უნიკალური ბიბლიოთეკა, უნიკალური ბიბლიოთეკა. უნე მუზეუმს ჰქონდა ორი დატვირთვა. ეტყობა როგორც ჩანს, არ იყო კონსულტაციები თავის დროზე, არასწორად იყო. შეიძლება და ჩვენცაც ვინმეს ეკითხა, მაგრამ ეს სიჩქარის გამო მოხდა, მე ძალიან კარგად. სიჩქარა ის უნდა გაკეთებულიყო, იმიტომ რომ მართლა საუკუნის პროექტად იყო, ხო? ჩვენი რეგიონისათვის. მაგრამ აქ ძალიან დიდი ზარალი მიიღო ამ უნიკალმა, ამ ფაქტულ მესხებმა ისტორია დავკარგეთ ახლა ჩვენ. თუ ისინი არ გამონთავისუფდა სასწრაფოდ. რას გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ მესხეთის ისტორიას არ გამონთავისუფდა? იმიტომ რომ მე გეტყვით ახლა, ახლა ხო შემოდი ჯგუფები. აი მე გეტყვით ორ რაღაცას. ჯგუფი შემოდის ციხის სანახავად. დიახ. ტერიტორიის, იმიტომ რომ მართლა გრანდიოზული და მართლა ძალიან კარგია. მე არასოდეს არ ვიქნები არაობიექტური. გრანდიოზულია სანახაობრივად. აი ადრე მე რო ექსკურსია მსგავსად მუშაობდი, ჯგუფები მოდიოდნენ მუზეუმის სანახავად. გესმით რა ხდება? მუზეუმი იყო არა მარტო მუზეუმი, სამეს ეხლა ქვია სამუზეუმო სივრცე, მაგრამ მუზეუმი ახლაც ხომ არის იქ ქალბატონო ისი რა, როგორც ბატონმა გელამ აღიშნა და თქვენ თვითონ რომ ექსპონატების დინასტია გამოფენილი არის დევანდელი უსუსური და მაშინდელის თუ არ ვიცი რა იყო იმ არასწორი მენეჯმენტის გამო ხალხი მოდის ახლა ციხის ანახავა და ბევრმა ისის კი არის ციხის ტერიტორიაზე არის მუზეუმი. დღეს აი მაღაზია ლაპარაკი და სწორედ თვითონ მუზეუმს აკლია ახლა პროპაგანდა და რატომ მუზეუმი ახლა კი აღარ არის დამოუკიდებელი ერთეული როგორც მაშინ იყო. საერთო იმაშია ჩართული, გესმით, იმ ცენტრალურ მუზეუმს არის ბიბმული, ძალიან კარგია, ცუდი არ არის. ფარველობის ქვეშმა რომ ცალკე ახალციხის სამცხე ჯავხეს მუზეუმი, როგორც ჩვენი უნივერსიტეტია დაუშვათ დამოუკიდებელი, აღარ არსებობს. და რას ცulis ეს? როგორ არცulis, იმიტომ რომ ცალკე უნდა მომხდარიყო იმ მუზეუმის პროპაგანდა. ცალკე არამარტო ციხესთან ერთად მიბმული, არამედ ეს სულ სხვა რაღაცაა და ციხეს სხვა რამეა დამიჯერეთ, მაგრამ ამათი დაშორება არ შეიძლება. 75 წელში რომ ციხის ტერიტორიაზე მუზეუმი გადავიდა, მაშინ ჭკვიანი ხალხი იყო აკადემიაში და სწორად გათვალეს. ეგ მუზეუმი სად იყო, ხო იცით, კიროვის დღევანდელი რომელი ქუჩა, ფარნავაზმების ქუჩა? პატარა ოროთახში იყო გამოწყდეული და მაშინ საბჭოთა მთავრობამაც კი მიხვდა რომ ეს არ იყოს. კი ბატონო, ხალბატებიც რა, ჩვენ სიუჟეტი უნდა ვნახოთ ამ თემაზე მომზადებული, საკმაოდ რთული სიუჟეტი მომზადდა და ვიდრე სიუჟეტს ნახავდეთ, როგორ ვთქვათ, იქ რა ძინახება დღეს? აი ახლა მაღაზია ეს რამდენად მნიშვნელოვანია ეს ექსპონატების წარმოიდგინე სამეცნიერო ფონდიც. ის ამის ის სივრცეში რაც არის გამოფენილი, კარგად თქვა ახლა გელამ, იქ დიზაინერმა მოარგვა რა ჩაულებრივად, რა თქმა უნდა ძალიან ლამაზი. ეს არის და დამთავრდა, ხო? მაგრამ ის 20000 ექსპონატი, იქ რამდენი 1000-ზე მეტი ხარ იქნება გელა.
დანარჩენ დავუშვათ ის 19000 ექსპონატი, მე ჩამოვთვლი. იქ არის უნიკალური ვერცხლის ფონდი. ის რაც არის, ის არის ნაწილი. იქ არის ხელსაწყოები უნიკალური, დაახლოებით 300-400 წლის წინანდელი, ისიც მზადდებოდა ეს ოქრომჭედლობის ნიმუშები. იქ არის უნიკალური ხალიჩფარდაგების ფონდი. ჩვენ რამდენი წლის განმავლობაში დავდიოდით ექსპედიციებში, ნაბიჯნაბიც, კაბოტონაციური, მამბათ, ეს ყველაფერი გითხრათ. ვაგროვებში კაბოტონაციურის თითოეულ ექსპონატს დავზდევდით. ალბათ გითხრა ისიც, რომ 90-იან წლებში სამცხე ჯავახეთში რა საქართველოში რომ დათარეშობდნენ ეს შერეღებული ბანდები, ქალები, ჯოხებით ხელში მორიგეობდით ღამე მუზეუმის ტერიტორიაზე. წარმოიდგინეთ, რა უნდა გაგვეკეთებინა ბანდიტი, რომ შემოსულიყო მუზეუმში, ჯოხები გვეჭირა ხელში და ღამე მორიგეობდით, სამ-სამი ქალი მორიგეობდით. ეს ყველაფერი დავიცავით, მოვიტანეთ და უცბად ტომრებში იყრება ყველაფერი და გადადის. მაგრამ მე შეიძლებოდა, კარგი მოხდა, მე ვფიქრობდი რომ ეს არის მაინც ძალიან სერიოზული შეცდომაც და დანაშაულიც, მაგრამ ამ ორი წლის განმავლობაში შეიძლებოდა ვიღაცას ეს მოეგვარებინა. უკვე. დიახ, ბატონო, როგორ ფიქრობთ, აი სიუჟეტი უნდა ვნახოთ, მაგრამ ვიდრე სიუჟეტს ნახავთ, როგორ ფიქრობთ თქვენ, იქ ემუქრება რაიმე საფრთხე დაზიანების ან მაშინ ჩვენ თვითონ მუზეუმის თანამშრომლებს ასე ვთქვათ, ძალიან ისეთ დახმარება გაუწიეთ, საკმაოდ კარგად არის შეფუთული ყველა ექსპონატი, ყველა ის აი ფერეფერებით, ასე ვთქვათ, ისე აი შეტანილი და დასაწყობებული და ნესტის შემწოვი აპარატურაც გადავეცით სპეციალური. თვითონ იქ მუზეუმშიც უდგათ, სადაც დღევანდელი ციხის ტერიტორიაზე და მე მგონი იქაც ჩაიტანეს სასაჭიროა ჩართვა. კი ბატონო, მოკლედ აი ემუქრება თუ არა საფრთხე იქ არსებულ ექსპონატებს, ასევე სამეცნიერო ფონდს, რომელიც არის დაცული და მოთავსებული უნივერსიტეტის მეორე კორპუსში. ჩვენ შეგვიძლია ამაზე საკმაოდ ვრცელი სიუჟეტი მოვამზადეთ და ეს სიუჟეტი ვნახოთ. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. ახალციხის ციხეზე, რომლის ფართობით 7 ჰექტარს აღემატება და რომლის აშენების მიზანით მისი რეგიონის სავიზიტო ბარათად ქცევა იყო, მესხეთის ისტორია ვერ დატიეს. პუმას, სვოჩის, დიზელისა და სხვა ბრენდული მაღაზიების გვერდით საკმარისი ფართი არ აღმოჩნდა, რომ აქ უნიკალური ფონდებიც განეთავსებინათ. ამიტომ უნივერსიტეტის სარდაფში დროებით გადატანილი საბიბლიოთეკო ფონდი და ექსპონატების ნაწილი მესამე წელია ისევ გამოკეტილია. იქ არის ხალიჩფარდაგები, იქ არის იარაღი, იქ არის სპილენძის უნიკალური ჭუჭერი წარწერი, ანუ ნაკარგებია უამრავი. ყველაფერი არის ჩვენი მესხეთის ისტორია, ფაქტურად იკარგება თუ არ უშველეთ დროზე. მუზეუმმა დაკარგა თავის სამეცნიერო ფუნქცია. ფაქტიურად დაკარგა. რას ნიშნავს სამეცნიერო ფუნქცია? აქ ჩვენთან უამრავი მეცნიერი ჩამოდიოდა. თქვენ წარმოიდგინეთ, საქართველოსგან კი არა, მის პარლებს გარეთ. და ამ ფონდებში ისხდნენ და მუშაობდნენ. ბიბლიოთეკაში შენახული ფონდების მიუწვდომლობაზე საუბრობს ისტორიკოსი ნიკოლო ზახალკაციც. მისი თქმით, გარდა მეცნიერებისა, აქ დაცული ფონდები როგორც სასწავლო მასალა სტუდენტებისთვისაც ხელი მიუწვდომელია, თუმცა მთავარი მაინც უნიკალური მასალის დაზიანების საფრთხეა. ეს არის სარდაფი და გასაგებია, რომ ზეგანაც გვახსენენ, არ არის ის აუცილებელი პირობები, რომელიც ექსპონატებს შეიძლება. Ну, ცხადია, რომ დიდხანს არ შეიძლება ამის გაკეთება, იმედია, რომ გაჩერება აქვს, იმედია, რომ ადრე თუ გვიან ექსპონატი მაინც თავისებურად რაღაც არის გარკვეული ექსპონატები, რომელიც გარკვეულ კოროზიას ამ სირისტის გამო რაღაც გაიწვის. მუზეუმის თანამშრომლები ირწმუნებიან, რომ უნივერსიტეტის სარდაფში შენახულ მასალას საფრთხე არ ემუქრება. ეს ოთახები სრულიად მომზადებული იყო ჩვენი მასალის მისაღებად და ევროპული რემონტი ჩატარებული, იატაკი, ყველაფერი იყო ძალიან მაღალ დონეზე. დინარე ძალიან ახლოს ჩადის. ამიტომ ნესტიანობა იქ ყოველთვის იქნება. როდესაც ჩვენ მივხვდით, რომ წიგნების იქ დატოვება დიდხანს ერთი წლითაც კი არ შეიძლებოდა, მაშინვე ვაცნობეთ საქართველოს ეროვნული მუზეუმის დირექციას. მათ შეიძინეს ძალიან ძვირად ღირებული ესე იგი აპარატები, რომელიც ტენიანობას აწესრიგებს. ძვირადღირებულ აპარატებს, რომლებიც ტენიანობასა და ტემპერატურას არეგულირებს, მუზეუმის თანამშრომელი ჰაიკანუშ მეითარჯიანი აკონტროლებს. კითხვაზე, არსებობს თუ არა აქ არსებული მასალის დაზიანების საფრთხე, ასე გვპასუხობს. გერჯერობით არა. არა, აღარა, რაც ამწოვები დავდგით, ჩვენ ამწოვები უკვე კარგახანია, ჩვენ მოტანილია და ეროვნულ მუზეუმიდან და დადგმული გვაქვს, ტენიანობა ნორმალურ დონეზე დგას და ამის საშუალება არ არის. 2012 წელს ახალციხის ციხის აშენების შემდეგ მუზეუმის ფონდების
ციხის ტერიტორიაზე სრულად განთავსების საჭიროება ნაციონალების მთავრობაში ვერ დაინახეს. აქ მთავარი გათვლა კომერციულ მიზნებზე გააკეთეს. არც გონდა სიმართლე გითხრათ იმის თაობაზე მოლაპარაკება კულტურის სამინისტროსთან, თუ სად განთავსდებოდა შემდეგ უკვე ეს ექსპონატები. იმის ადგილი ახალციხის ციხის ტერიტორიაზე ნამდვილად აღარ არის. გარდა იმისა, რომ ეს არის ასე ვთქვათ ისტორიული ადგილი, პირველ რიგში კოლოსალური თანხა დაიხარჯა ახალციხის ციხის რეაბილიტაციისთვის. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ობიექტი. მე ასეთი დამოკიდებულება მაქვს დღესაც ამ ობიექტის მიმართ. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ობიექტი, რომელმაც რაც შეიძლება მეტი თანხა შემოიტანოს ადგილობრივ თვითმართველობაშიც და ყველა მოსახლისთვის ეკონომიურად იყოს მომგებიანი. ყველა ექსპონატის ერთდროულად გამოფენა, რომ აუცილებლობას არ წარმოადგენდა, ამაზე სამცხე-ჯავახეთის ისტორიის რეგიონული მუზეუმის ადმინისტრაციული მენეჯერი ციური ლაფაჩიც საუბრობს. მისი განცხადებით საგამოფენო დარბაზები გეგმის მიხედვით მოეწყო. დღეს უკვე ცდილობენ, რომ ის პერიოდები, რომლებიც უფრო შთამბეჭდავად არის წარმოდგენილი ქვეყნის სინამდვილეში და ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე ერთ-ერთი მაინც უნდა სრულფასოვნად გამოფენილიყო დროებით. ამიტომ ეს გამოფენა, რომელიც არის, ეს რამდენიმე წელს გაგრძელდება და შემდეგ შეიცვლება ახალი ექსპოზიციით. ახალციხის ციხის დირექტორის დროებით მოვალეობის შემსრულებლის ილია სიდამონიძის განცხადებით, ციხის ტერიტორიაზე პუმას ყოფილი მაღაზიის შენობა ფონდების ნაწილის განსათავსებლად ჯერ კიდევ 2013 წელს გამოიყო. ამის დასტურად მას შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორისადმი მიწერილი წერილი მოჰყავს, სადაც სამინისტრო მუზეუმს ამ შენობის სიგნალიზაციის აღჭურვას თხოვს. გამოყოფილია ოთახები. და ეს უკვე თავიანთი გადასაწყვეტია რა, ამოიტანონ იქ. იქ სიგნალიზაცია უნდა თუ რა უნდა, ეგ უნდა მოაგვარონ თვითონ. ამდენი ხანი თუ ვერ მოახერხეს, პირადად ციურის უნდა დაელაპარაკოთ. 2014 წელს წლამდე ჩვენ არ ქონდა მისი საშუალება, რომ გვეფიქრა მის ამოტანაზე. როცა ამოიტან იქიდან მასალას, ის უნდა ყველანაირად ქონდეს მისთვის ფართობი მომზადებული. უნდა ქონდეს უკვე მზად თაროები, რომელიც ძალიან ძვირადღირებულია. ლაფაშის განცხადებით, ეროვნულმა მუზეუმმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ თაროები დაუკვეთოს და უზრუნფრუქტის წესით გადაცემულ შენობაში ფონდების ნაწილი დროებით განათავსოს. სამომავლოდ კი მისი თქმით, ყველა დაცული ფონდის მოსათავსებლად რაბათში ახალი შენობა აშენდება. გასულ წელს რეგიონების განვითარების სტრატეგიული გეგმა შემუშავდა, გვიწვიეს ჩვენც და გაკეთდა პროექტები. პროექტები გადაეცა დასაფინანსებლად და აი დასაფინანსებლად გადაცემული პროექტები უკვე აირჩა და ჩვენ მოხვდით დაფინანსებაში. შეიძლება რომ ეს აშენდეს ისევ ციხის ტერიტორიაზე თუ სადმე ქალაქში გამოიწვია? როგორც მერიასთან შეთანხმებით გადაწყდა, ისევ ციხის ტერიტორიაზე ზედა შემოსასვლელიდან მარჯვენა მხარეს. მიუხედავად ლაფაჩის განცხადებისა, სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში აცხადებენ, რომ პროექტი ფონდების საცავის შესახებ განიხილეს, თუმცა დასაფინანსებლად შერჩეული პრიორიტეტების ნუსხაში ვერ მოხვდა. რაიმე შეთანხმებას რაბათში ახალი შენობის აშენებასთან დაკავშირებით კატეგორიულად უარყოფენ ახალციხის მერიაშიც. ვიცით, რომ პრობლემაა და ჩვენი სურვილიც არის, რომ ამგვარი რამ გაკეთდეს, მაგრამ ეს, ასე ვთქვათ, არანაირი პირობა ჩვენ არ მიგვიცი არავისთვის, რომ ეს ამას ავაშენებდით. არც პირობა არსებობს და არც პროექტი და არც თანხა ფონდების საცავის ასაშენებლად. ამიტომ უცნობია, რამდენხანს დარჩება ფონდების ნაწილი პუმას ყოფილი მაღაზიის შენობაში, ნაწილი კი უნივერსიტეტის სარდაფში. სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში არიზონა. ახალციხე თამარაშვილის 29. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, ქალბატონი ციური აცხადებს, რომ არ წარმოადგენს პრობლემას ის გარემოება, რომ ექსპონატების ნაწილი დარბაზში გამოფენილი არ არის. ქალბატონი ცირა, თქვენ როგორ ფიქრობთ, ის აცხადებს ქალბატონი ციური, რომ გეგმის მიხედვით მოეწყო დარბაზები. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქ არაფერი დაირღვა, ანუ ასე უნდა იყოს, რომ ნაწილი გამოფინონ, ნაწილი შემდეგ შეიტანონ ამ დარბაზში? მე ხლა ქალბატონი ციურის გულისკივილი ვიცი ძალიან ბევრი რამე, რაც თავშეთ შეიძლება ინტერვიუში არ თქვას ადამიანმა, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი, როგორ ვთქვა,
ძალიან მოტივირებული და პატრიოტი ადამიანი, რომელიც მართლა ამ წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა და ფაქტიურად გადავარჩინეთ მისი ხელმძღვანელობით ეს მუზეუმი და თითოეული ექსპონატი შევინახეთ. მაგრამ ის ადამიანი იმასაც ხედავს მეორე მხრივ, რომ ეტყობა ან ვიღაცას არ უნდა რომ აწყენინოს, ან რაღაცა კარგს მოელის და შეიძლება რაღაცა კრიტიკული რომ სხვა, შეიძლება რაღაცა მუზეუმს, ან ყველაფერს ამას აკეთებს მუზეუმს. მე მას ძალიან კარგად ვხვდები. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ქალბატონციური თავს იკავებს, რომ რაიმე კრიტიკული თქვას ამას გულისხმობთ თქვენ და რეალურად მე არ როგორც არსამთავრობოგანის წარმოდგენი ხარ ამ გადასახე მე რომ მუზეუმში მომუშავე შეიძლება მეც მე თქვა, მაგრამ მე პირველად გამოვედი აი გელა და მე დახმება აღარ მახსოვს თვითონ იყო თუ არა სტუდიაში და ვთქვი რომ ხალხო მუზეუმის ექსპონატების ტომრებში ჩალაგება როგორც არ უნდა შეფუთო დიდხანს შეიძლება 6 თვე შეინახო 8 თვე 2 წელი და 3 წელი არ შეიძლება. თუმცა ნახეთ რომ ქალბატონიციური აცხადებს რომ მათ არაფერი საფრთხე არ ემუქრება. არ შეიძლება როგორ ხაიკანშიც რომ რომელიც აბა რა უნდა თქვა? აბა რა უნდა თქვა? ფუტბოლიც არ უნდა იყოს და ეს არ უნდა იყოს დრომანის თავის. დრო თავისაშვება იმათ იცით არც მუზეუმელებმა არ იცოდნენ იმათ ეგონათ რომ ეს იყო დროებითი ღონისძიება. არ მეც დარწმუნებული ვარ. ყველა დარწმუნებული იყო ამაში. მაგრამ რადგანაც დრო გავიდა ჩვენ მთელი ქალაქი უნდა დამდგარიყოთ. რა ქნას ერთმა ციური ლაპაჩმა გეკითხები. მთელი ცხოვრება იმისთვის ეს გალი რომ ეს ექსპონატები გადაარჩინოს და თქვენ ვერ წარმოიდგენთ თვითონ ლაბურზა იმას ეკიდებოდა და ვიღაცები ქვეშ რო იპარავდნენ ლამის თოფით გამოეკიდებოდა ხოლმე. რა უნდა ქნას ამეთმა ქალ. ჩვენ თუ არ დაუდეკით ხარ და არ გადავარჩინეთ ჩვენი ისტორია. ამიტომ მივიდეთ მერიას ცოტა შევაჯანჯღაროთ. მერი აცხადებს რომ არ არის მისი კომპეტენცია ეს საკითხი რომ მათ დახმარება აღმოუჩინეს მუზეუმს როცა მუზეუმმა და ქალბატონმა ციური მსთხოვა რომ დაუშვათ ექსპონატების ნაწილი უნდა აიტანათ ციხის ტერიტორიაზე და გამოყვეს მუშები და რაღაცა ნაწილი აიტანეს ქალბატონიცირა თუმცა როგორც ქალბატონიცირის ასახავს ეთნოგრაფიული ფონდების რაღაც ნაწილი ჯერ ისევ რჩება და სამეცნიერო ბიბლიოთეკის ნაწილი ბატონობა თქვენ როგორ ფიქრობთ რამდენად ნორმალურია რომ ამდენი ხნის განმავლობაში დარჩა შემორჩა თუ დატოვეს ისე ვინახება უნივერსიტეტის მეორე სარდაფში თქვენ როგორ ფიქრობთ ეს რამდენად ნორმალურია მაშინ და როგორ გითხრათ დარწმუნებული ვიყავი რომ ეს იყო დროებითი როგორც კი დაალაგდებოდა ეს თვითონ გაიხსნებოდა დაალაგდებოდა შემდეგ ნუ გამოჩდებოდა ალბათ შესაბამისი ფართი სადაც ღირსეულად ასე ვთქვა წარმოჩდებოდა ეს ბიბლიოთეკაც და ეს დანარჩენი ექსპონატებიც და მეცნიერები შეძლებდნენ თავიანთ სამეცნიერო მოღვაწეობის გაგრძელებას მაგრამ ხომ მერიას კომპეტენცია პირდაპირ კი არ არის მესმის მაგრამ შეუძლია ყოველ შემთხვევაში კონსულტაციების გამართვა მერიას იგივე თავობასთან, კულტურის სამინისტროსთან, განათლების სამინისტროსთან. ფიქრობ აქ მთლიან თავრობა უნდა ჩაერთოს ამ საკითხის მოგვარებაში. დიახ, ვფიქრობ რომ უნდა იყოს პრიორიტეტი ეხლა ამ წუთში ჩვენი ქალაქის. როგორც მოვისმინეთ გუბერნიაში გვითხრეს რომ პრიორიტეტად არ შეირჩა. რატო არ შეირჩა? მე არ მისმის. რომ დაფინანსდა იგივე თუ სარწყავიან სასმელი წყლის არხების მოწესრიგება და ასე შემდეგ. ეს არ არის პრიორიტეტი ამ ქალაქისთვის. კარგი, იმ წასულ ხელისუფლებას აბრალებდნენ. კარგად მახსოვს არაეროვნულობას. არ იყო ეგრე გელა, ხო ასე ისე და რა ვიცი, იქ რაღაცა უცხოეთი და იქ რაღაცა უცი ერის მოღალატები. ეხლა ხო მოვიდნენ ეროვნული მთავრობა და არაერის მოღალატები. პრიორიტეტი როგორ არ არის? სარწყავიც არის. ეს ერის ღალატია ქალბატონოცირა. ჩემთვის ეს არის სახლრისის დონის. ჩემთვის როგორც ადგილობრივი ისტორიკოსისთვის, რომელმაც მე თვითეული კენჭი მიყვარდა იმ მუზეუმში და ჩემ ხელში ეს მე კატალოგები მაქვს, აი იმ ექსპონატების გაკეთებული 20000 ექსპონატიდან 5000-ის მაინც ჩემთვის არის ძალიან დიდი ღალატი. დიახ, როგორც სიუჟეტშიც ნახეთ, მოკლედ, ანუ სადაოა ის საკითხიც, სად უნდა განთავსდეს ეს ფონდები და სად არის ამ ფონდების ადგილი. თქვენ როგორ ფიქრობთ, სად არის ამ ფონდების ადგილი? ქალაქში სადმე სხვაგან სხვა ტერიტორიაზე, რაბათის ტერიტორიაზე და არა კონკრეტულად ციხის ტერიტორიაზე თუ ფიქრობთ, რომ კონკრეტულად ციხის ტერიტორიაზე უნდა აშენდეს ან გამოინახოს ფართო? რატო უნდა კიდევ გეუბნებით, წეღან ჩემს ინტერვიუში თქვი. ფონდები არ არის არავისი, არც საკუთრება და არც ჩასაკეთი. ფონდებში უნდა იმუშაონ მეცნიერებმა. ბატონმა ნიკომ თქვა კარგად, სტუდენტებმა, ახალგაზრდებმა, მეცნიერებმა როგორ უნდა იმუშაონ ტომრებზე, გეკითხებით. ამიტომ ეს ის რა თქმა უნდა, რაბათის შეიძლება ვიღაცა ციხის წარსულზე მუშაობს და რაღაც ჯაყელების დროინდელი ინფორმაცია ჭირდება. კიდე ქალბატონიციური აცხადებს სამწუხაროდ ახლა მთელიანი ინტერვიუ ვერ მოხდა სიუჟეტში, მაგრამ აცხადებს რომ არ აქვთ ამ ფონდებზე მუშაობის უფლება სტუდენტებს, ბუნებრივია ის ადასტურებს მეცნიერებს, ბუნებრივია არ აქვთ. კი, მეცნიერებს
დავანებოთ აი კაი სტუდენტებს დავანებოთ მესმის რომ რა თქმა უნდა სტუდენტი არ არის მეცნიერება ის მაგისტრატი და დოქტორანტი თუმცა მე არ მემაჩნია სწორად ეგ იმიტომ რომ მე არ ვიცი რატო შეიცვალა ეს აზრები ჩვენ დრო სტუდენტებიც მოდიოდნენ მაგრამ ხელმძღვანელის მიდითებით იყო და მიმართვით იყო ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ეს უნდა განთავსდეს ეს ფონდსაც უნიკალური ჩვენ რო გვიხარია მივდივართ რომის არქივს აცავებში და საბერძნეთში და იმაში და მოგვაქვს ხელნაწერები ხო გუშვებენ იქამდე რა ჩვენ არ უნდა შევუშვათ არავინ სწორედ მუზეუმმა უნდა დაიბრუნოს თავი სამეცნიერო დატვირთვა ამას იმას კი არ გულისხმობთ რომ თვითონ მეცნიერები თანამშრომლები ყველა მეცნიერი გახდეს არა აუცილებელი ყველა მეცნიერი იყოს თანამშრომელი ხო მაგრამ სამეცნიერო ფუნქცია ნიშნავს იმას რომ უნდა ჩამოვიდეს მეცნიერი რუსეთიდან უკრაინიდან საზოგადოებრივი ეს პოპულარიზაციასაც მოახდინეს პოპულარიზაციას მოახდინეს რა თქმა უნდა ის წავა ამერიკაში ვიღა იქ ვაქ უამრავი არაბული სპარსული ხელნაწერები თურქული ხელნაწერები თურქეთიდან ჩამოარაბეთ ამას გეუბნებით არ არის მარტო სამუზეუმო სივრცე მუზეუმ შეიძლება ზოგი ისე დადეს იმ იმაში არც კი შედის მუზეუმში და მე ახლა ამ ბოლო დროს შემომჩნია გაზო ძალიან ბევრი ავტობუსი მის პირდაპირ ვარძიაში და აღარ უხვევს რატომღაც სიხეზე თქვენ არ ამჩნევთ ამას რამდენი ავტობუსიც ვარძიაში დგას ამას წინათ ვიყავი იმის ნახევარი აღარ შემოდის სიხეში ის მუზეუმის პოპულარიზაცია რომ მეტი ყოფილიყო ალბათ მაგისტვის მაინც მოვიდა და ფიქრობთ რომ ეს პოპულარიზაციას ხელ შეუწყობდა თუ და ფონცაცავი დარჩებოდეს ის ტერიტორიაზე მუზეუმი დამოუკიდებელი რო ყოფილიყო ანუ თავის პიარსაც გააკეთებდა და მუზეუმის პიარი ციხის პიარსაც ნიშნავს ანუ ერთმანეთს შეავსებდნენ მე ამის წინ რა თქმა უნდა და ჩვენ დროს დღეში მე ექსკურსია მძღოლი ვარ 22 25 ჯგუფი მიმყავდა იცით დღეში მიმყავდა მარტო მე. სეზონზე ახლაც ვინც არის ზამთარშიც კი მოდიოდი. მაგრამ იქ რამდენი ექსკურსია მძღოლია 15 და 20 და მაშინ 4 ნივიყავით სამნი ჩვენ. აბა გადავთვალე. ხო გაიზარდა. ხო რა თქმა უნდა. ბატონიკოლა თქვენ სიუჟეტში ამბობთ რომ ახლა ახალციხის ციხეზე ამისი ადგილი არ არის სად არის ამ ფონცაცავის ადგილი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? მე ვამბობ შენობები არ გამოდგება. რეაბილიტირებულ ანუ იქ რა თქოს გაკეთებულია თორე გარდა ამისა იქ კარი კალავნის შიგნით ანუ ზედა კარიბჭის მარჯვენა მხარეს უდიდესი ტერიტორია გავასულთ თავი ჩვენ და ეს დასატვირთი ეგივე ის ჩვენ ვაპირებდით რეაბილიტაცია გავაკეთებია ეგრეთ წოდებული არსენა საბანოებისთვის და ეს ტერიტორია სულ ციხის ტერიტორია არის ციხის არის კი იქ ბევრი რაღაცის წარმოედგინეთ რა ხელა ტერიტორია იქ დასატვირთია აი სწორედ ჩემი გულისტკივილი ანუ ვერ მოასწარი თქვენ ამდენი ხანი აი ახალი აღარაფერი შემატებია ახალციხის ციხეს აი ბევრი რაღაცა იყიდე გასაკეთებელი იმისთვის რომ უფრო წარმოსადეგი გახდეს და იგივე თუნდაც შეიძლება რომ რაღაც შენობა ახალი იმ ტერიტორიაზე გაკეთდეს სადაც ეს სამეცნიერო მოღვაწეობას გააგრძელებენ მუზეუმის თანამშრომლები. რატომ დიდი უდიდესი ტერიტორია. კი ბატონო, დიდი მადლობა ჩვენ ბოლოსკენ მივდივართ და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა ზრუნავდეს ამ ფონდსაცავების აშენებაზე? ეს მაინც ვისი პასუხისმგებლობის საკითხია, უშუალოდ ქალბატონოცია. მე ხო ფიქრობ, ვერ ვიტყვით აი სტატუსი ხა გელა არ ვიცი ხა ადგილობრივი თვითმმართველობა მიპასუხებს, მე რაღაცები შეიცვალა და მე არ მისის უშუალოდ ვისენ კულტურის სამინისტროს. მაგრამ ის რომ გელამ სწორი თქვა, რომ ეხლა არსებული შენობები, რომელიც მისცეს, რა თქმა უნდა, ისიც მე ვიცი რომ როგორი ხვეწნით გამოგვიჟა, ქალბატონოციური და რამდენს დადიოდა, კარდაკარ მე ყველაფერი არ თქვა იმ ადამიანმა. მე მესმის ძალიან კარგად, მაგრამ ისიც არ გამოდგება ფონდებისთვის, ხალხოს ფონდებს უნდა სპეციალური შენობები, იმიტომ ამაზე ქალბატონიციურიც საუბრობს, რომ სპეციალური ეს უნდა აშენდეს და ეხლა დიდი ფულიც არის ამისთვის საჭირო, მაგრამ იქნება აი მაგას ვამობდი რომ მუზეუმი რომ დამოუკიდებელი იურიდიული ერთეული იყოს, საერთაშორისო დონორებს მიმართავს. ისინი უარს არ ამბობენ, უამრავი კულტურული პროგრამებია, მილიონები შეიძლება მოიპოვო მაგალითად ევროკავშირის კულტურის პროგრამაში. გაიგეთ, მაგრამ ეხლა ეს გამოდის რომ სახელმწიფო მუზეუმმა უნდა წარადგინოს. გასაგებია, შედარებით მეტი საფეხურებია. მეტი საფეხურებია გაშინ და დავით ბატონლა დავითი არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი რომ ამდენი წელი იმას კიდე ახალციხის მუზეუმის გარდა უამრავი მუზეუმები აქვს, ხო, თავსატეხი და უამრავი პრობლემები აქვს. მაგიტო ვამბობ რომ დეცენტრალიზაცია უნდა წავიდეს, ანუ იყოს მუზეუმის დაქვემდებარებაში სახელმწიფო მუზეუმს, მაგრამ თავისი დამოუკიდებლად ფონდების მოძიების, ინვესტიციების მოძიების, ამაში მერე ამ უნდა შეუწყოს ხელი აბა ვინ და ჩვენ მოსახლეობა უნდა დაუდგეთ ხარშეგაც. კი ბატონო, ჩვენ ისტორია გვეღუპება და არ დაუშვათ შეესტუმრა რომ ტომრებს რო გავხსნით, ერთმანეთს მიწებებული აღმოჩნდება ის უნიკალური დასაცმელი ნაკარგები ხატები მე მithქვია. კი ბატონო, მადლობა და თქვენც რო გვიპასუხოთ ბატონო, როგორ ფიქრობთ, ვისი კომპეტენცია, ვისი პასუხისმგებლობის საკითხია და პირველ რიგში ვინ უნდა იზრუნოს აი ამ პრობლემის გადაჭრაზე და მოგვარებას? პირველ რიგში მე
ქალბატონმა ცირამო სწორი თქვა, ეხლა ჩემ დროსაც ძალიან აქტიურობდა ხოლმე ქალბატონი ციური სხვადასხვა საკითხებზე, ვიცი ის არ გაჩერდება მისი გულისტკივილი, რაც არის, ბევრჯერ შეაწუხებს საჭირო პირებს. ამაში ჩვენ არავის ეპარება ბატონო, გელა რომ ქალბატონი ციური მუზეუმის ხელმძღვანელობას და მის თანამშრომლებს არაზურს არ დაუკარგავს, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში ეს ალბათ ისევ და ისევ კულტურის სამინისტროს და განათლების სამინისტროს პრეროგატივა მგონია, რა თქმა უნდა, გუჩი უნდა დაუდგეს ადგილობრივი თვითმმართველობაც. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ჩვენ შევეცადეთ რომ იმ პრობლემის შესახებ, რომელიც დაიწყო დაახლოებით 3 წლის წინ, თქვენთან ერთად უფრო მეტი ინფორმაცია მიგვეღო. როგორც ნახეთ, ქალბატონი ცირა ამ ფაქტს აფასებს როგორც ერის ღალას და ის საყდრისის პრობლემას, ასე ვთქვათ, ადარებს ამ ყველაფერს. მე შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი ცირა მესხიშვილი და ახალციხის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი ბატონი გელა დემეტრაძე. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა უნდა ვიტყოდეთ სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.